მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ნიქსონა და დღევანდელ ვიდეოში მე წამოგიდგენთ Stumble Guys-ის პირველ ვიდეოს. ჩემი თხოვნა ეგ მოუწვდათ დაალაიქეთ ვიდეო და გამიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზაზ ლაკი, რადგან არ გამოგჩეთ ჩემი ახალი დადებული ვიდეოები. ცოტა აქაჩული, იმიტომ რომ გავტესტე მაინც როგორი სათამაშო იყო. ცოტა დასამუღამებელი კი მაქვს, მაგრამ ცოტ ნელ-ნელა დავამუღამებ რა, რაღაცა ავიღე. ო, დავაი რა, მობრავლები. კაცი, აი ეს კარგი. აუ, კაი რა ბიჭო. ეს რაში მინდა? კაი, რომელ მაპია? ოპა, ეს მაპია, მაპს უკვე მესამეჯერ ვთამაშობ. აი, დავაი აბა. წავიდეთ, ცოტა დავამუღამე, ანუ აქ როგორ გავიდე? ვაი, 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 ვაი. ო, არ გადავარდი, არ გადავარდი, ვთხოვ, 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 ვთხოვ. всё, აქ გავედი. არ გადა! რატო წვება? აუ, ორჯერ რო დავაჭერ, იმ დროს წვება მე მგონი, ხო? გადი. აი, ორჯერ რო დავაჭერ, იმ დროს წვება რა. არ გადავარდი, ვთხოვ. შენ ჩექპოინტი ამაღებინა რა ესე. აუ. აი აქ ვიჭედები რა. შო გავედი. უ. აბა ესე ჩავსრიალდეთ. არა! რა კარგად მივდიოდი. ესე ჩავიდეთ აქ. ოპა, ფინიშ. всё, ფინიში გავედი, მოვიგეთ, აბა რა. არის ღილაკი, რადგან არ გამოგჩეთ ჩემი დადებული ვიდეოები და აქ რა უნდა ვქნა? წინ უნდა წავიდე? აუ, ჩავარდი. აუ, გავარდი. ობა, ეს ისა ვიღე სახანძროს პერსონაჟი. დავაი ავიღე ეს. всё, ახალი პერსონაჟი მყავს. კიდე მე აქ რაღაცა შოპში უფასო. всё, ამის აღება უფასო შემიძლია და იმედია ეხა რამე პერსონაჟს ავიღე. გადადი! ჯემი რაში მინდა ხუთი ცალი. კაი, მომდევნოშიც არ გამიმართლა. კაი, მეტი, ოპა, აქ მაქვს რაღაცა უფასო კიდე, მე მგონი ეს პერსონაჟია. რა პერსონაჟია ეს არ ვიცი. აა, მე არაფერი. კაი, აბა დავიწყოთ შემდეგი მატჩი, იმედია მოვიგებ. არა, ეს რაღაცა ატრაქციონს გავს, აბა ვნახოთ. ოკეი, მე მგონი ესე უნდა წავიდე. აა, კაია, გადავედი, გადავედი. შოუ, რა ადვილია, ე. ესე, აქედან რა უნდა გადავარდე ოღონდ. ესე. ესე. აქ რა ხდება ოღონდ? აქ უნდა ჩავარდე? აუ, აქ არ უნდა, აქ არ უნდა ჩავარდე. არა. ესე, ესე. აუ, რა ადვილია. ესე. ესე. აი, აუ, რა კაი თამაშია, აქამდე რატო არ ვიღებდი ამას? всё, მოვიგე. ეს იზი იყო. არა! ე! არა! კაი რა. მიდი. უნდა მოვიგო ეს ხელი, უნდა მოვიგო! თხოვ, თხოვ. რვა მოგებული უნდა იყოს. ერთიც. აუ, კაი რა. არა უშავს მეგობრებო, შემდეგ ხელი უნდა მოვიგო. აი, გავარდი.. მეგობრებო, თქვენ თუ Stumble Guys-ი ჩემზე უფრო მეტი იცით და თუ რჩევებს დააწერთ გამიხარდებოდა, თუ დაწერთ, ჩავჯდები კომენტარებს და კომენტარებს რამოდენიმე კომენტარებს თუ დაწერთ წავიკითხავ და გავითვალისწინებ. მეგობრებო, დღეისთვის ეს იყო. თუ მოგიწევთ ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ სარასლაკი, რადგან ესეთი Stumble Guys-ის ვიდეოები არ გამოგრჩეთ ახლა კი დროებით.